ჰეი, მოგესალმებით ჩემო ერთგულ მაყურებლებო. დღეს მე ვიღებ ესე იგი დაცვის ცხოვრებას და ძალიან დაღლილი ეს რაღაცეები მაქვს აქ და უნდა გავიდე მეგობართან. და ერთად წავიდეთ სამსახურში. ჩავიცვამ ხა მას კარგად. ხო, ორ წამში. მეგობრებო, ვაგრძელებ ესე იგი და ჩემო მეგობარს ნუ შემოერა სად არის ახლა დაველოდები. სად ახლა? აი მოვიდა მეგობრებო, წყალს ავიღებ ერთად. აუ ბიჭო, დღეს დაცვა ვართ ხო იცი სამუშაოზე. წავიდეთ სამუშაოზე. აუ არა და მაგრამ ეზარება. თან დილის 5 საათზე რა არის? ჩაიცი შენ ხო? მიხსება? მეც ეგ მაცვიან. და შენ ხო ამას უფრო მაგარი აქვს მე ნუ მაქვს, იმიტომ რომ ეს თავადაცვათაა მეგობრებო, მე არა ვარ თავადაცვა. აუ ჭიშკარი დაკეტე. ხო, კაი. სამუშაო ხო იცი მიწად. ა მე წავალ ხო კაი. სახლი აღარ მახსოვს, სადაც იყო, სადაც იცავდით. აუ ხო, მე მახსოვს აქ წამო. შენ რკინისა გაქვს ხო? ხო, მე რკინისა მაქვს, შენ ისა გაქვს, რა ქვია, კრისტალისა გაქვს. აი მეგობრებო, ეს არის ძალიან მაგარი სახლი და ძალიან დიდი. გამარჯობა ჟორა, გამარჯობა ვალერ. ჩვენ აქ ვდგავართ, ბიჭო, ჩვენ აქ ვდგავართ, ხო და გავიწყდ. ჩაკუჩი ავიღოთ. დაგიშინუე. ბევრი დაგაკლო? კი. მეს დამარტყება. არა, იარაღი. ხმარ, შენ ჩაკუჩი. ო, კაია. ბიჭო, მეგობრებო, დამთავრდება სამუშაო და დაგებრუნდებით. მეგობრებო, დამთავრდა, ძალიან დავიღალეთ რა. ეს წყალიც შენ გვიყავი შესული და შენ გვიყავი შესული და ავავსე რა. ეხა კიდე მინდა წას დავლე. ეხლა წამოვალ ცოტა. წამო ბიჭო, წამო. უბრალოდ ისო, წამო. აუ მეგობრებო, დღეს მე პირველად მუშაობ და მე ფული არა მაქვს და ჩამას ბიჭო, არა, ხვალ არის და გავიწყდა. აუ მე რესტორანში წავიდეთ. კაცი აქ შევიდეთ, ბანო ცოტა ვისაუბროთ რაღაცა. უი, ჩემ უი კინოში შევედი შემთხვევით თუ თეატრში, კაცი, თეატრში შევედი შემთხვევით. მაგარი კინოა. ბიჭო, გაიხადე ეს ბრონი, თორე ხო იცი. ხო, ჩვენ ისა იმენა სულ რაღაცები. ხო, სულ გეჩხუბებიან, მეგობრებო, რა ცუდი არის, არ იცით რა. რესტორანში შემო ბიჭო. ხო, აქეთ. მე ვიქცი და გასწარე. მოდი შემო, მე ფული. ცეცხლთან რა გვინდა ბიჭო? ზამთარი კი არა ზაფხულია. მე დავჯდები. მე არა. და შევუკვეთოთ ბიჭო და მეგობრებო, შევუკვეთოთ რაღაცეებს და დაგვიბრუნდებით რა. მეგობრებო, ვაგრძელებთ და შევუკვეთეთ ტორტი. კაი იყო. ო, შენ არ გინდა? მეგობრებო, მას კარტა მქონდა და ბიჭო, კარტაზე ფული ჩამირიცხა, ნახე? აგე 500 ლარი. იეს. მე წავა გამოვიტან. აუ ბანკომატები სად არის? აზზე არა ვარ. აუ მე შევალ ბანკში და იქიდან გამოვიტან ბანკომატი არ მინდა. მე კიდე მეგობრებო, აი ჩემ გვერდზე ცხოვრობს. ხო, მეგობრებო, თუ გაინტერესებთ ამას ქვია გუკა, ასეთი სახელი ქვია. აქ მეგობრებო, მართლა ფერმერი ცხოვრობს, ერთი კაი კაცია, ჟორა ქვია. ხო, აი. ეს შენია ხო? მე ეს მიყვარს მაქვს. ეს აქეთ არის მეგობრებო, გუკასი, აქეთ არის ჩემი. გუკა, მოდი შენთან შემოდი, ვჭამოთ კარგად კაცს. ჩემთან თუ შენ? შენთან არ შემოვიდე? შენთან შემოვიდე? შენთან იყოს. რა ვიცი. აუ, ორი წამი, საჭმელი არა მაქვს, წავალ ბარათით გამოვიტანე. მოიცა, მე მაქვს კაცო. კაი, ხო. ექენები და ეგეთი ასე ვიდეები. ხო. მოდი მომე. ბიჭო, ტელევიზორში ხა გადის ფეხბურთი. წამოვუყუროთ. აუ, კარტოფილი გაქვს ჯერ? კი, კარტოფილი თუმცა. ო, მიდი მომე, ორი ცალი კარტოფილი მინდა. მე აგისკენ მელე ფრის ვაკეთებ ძალიან მაგას მომე. ეს შენ წელი რომ მაქვს მე ფრი. აა, მაშინ ხო, მაშინ მომიცი. ფრი მაქვს? არა, კარტოფილი მომე მაგ. კარტოფილი არ მაქვს, ის ფრი მაქვს. აა, სა, კაი. კი, შენ ხო დაგჭე საჭმელები? კი, მე დამჭა მართული კარტოფილი. ხო. კაი, ბიჭო, უყუროთ ეხა. აუ, ბიჭო, ეხა მე წავალ და ნახოთ რა. სენადიოთ წავიდეთ და იქნება რამე მოვინადიროთ რა, თან ხო იცი რა კარტოფილი გვაქვს. აუ, ბიჭო, ვაფშე სოფელში ხო არ წავიდეთ? დაღამდა და ბიჭო, ხვალ ხო წავიდეთ სოფელში. მიდი. ხო და დღეს მაშინ ვინადიროთ წამოვა. და ბიჭო, ხვალ სოფელში წავიდეთ და სოფელში ვინადიროთ, ბარემ. კაი, კარგად. მეგობრებო, დავიძინეთ და ახლა გამოვიძინე მეგობრებო. გისმენ. გუგო არ ბიჭო და მოდი სოფელში თო. სოფელში ბიჭო, სოფელში წახვედი უკვე, მე სახლში ვარ. ერთად არ უნდა წავსულიყავით? აუ, მე შენ არ გელოდე. აი, ან და ვაფშე რო ვითევიოთ. კაცი ბიჭო, მე ბოთლებს წამოვიღებ 5 წყალს. რა თევზაობა ბიჭო. აუ. წყალი წავიდა. აი, ბიჭო, მოდი შენ სახლში ხო და წავიდეთ სოფელში. სად წავიდე? მე შენთან მოვდივარ. ხო. შენ წამოვიდა სოფელში. ბიჭო, კაცი აგერ ახლა და. შენ რომ ნამსხვრევი მოგვეცი დახშო ცოტა მე მინდა. აუ, კი, ჩემ ჩასჩიდებს. მეგობრებო, წავალ სოფელში და დაგიბრუნდებით რა. მეგობრებო, ვაგრძელებთ, ესე იგი ჩამოვედით სოფელში, რაღაცა ძალიან დავიღალე. ხო და ის რა ქვია, ნაუკეთ რა. აი ესეთ პატარა რაღაც საყვარელი სახლი გვაქვს აქ, ბამბუკები რაღაცეები, უკან ძალიან დიდი ტყეა გვერდებზე. აი იქ ხო, მეგობრებო, ეს ესეთი ხეებია რა. ცოტა სხვანაირებია. აი აქ ლუკა, აუ ეს არა ჩამოსვაზია. ცოტა ხანი მაგ. ბიჭო, მოდი. გუკა. გუკა. ბიჭო. მეგობრებო, ეხა გამთავრებ აქ ვიდეოს. რა აქ ვამთავრებ ვიდეოს, აპა კარგად.